Საფრანგეთის ელჩი საქართველოში დიეგო კოლასი სამუშაო ვიზიტით სამეგრელოში იმყოფება. Ვიზიტის ფარგლებში ელჩი სამეგრელოს ემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებულს ალექსანდრე მოწერელიას შეხვდა და რეგიონში მიმდინარე მნიშვნელოვან პროექტებს გაიცნო. Ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა ჰქონდა საფრანგეთის ელჩთან, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის მისი ვიზიტი ჩვენი რეგიონისთვის. Ვისაუბრეთ იმ თანამშრომლობის შესაძლებლობებზე, რაც შეიძლება იქნეს ორ რეგიონსა და ჩვენი რეგიონის ქალაქებს შორის. Რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, საფრანგეთის ელჩს ძალიან დიდი სურვილი აქვს იმისი, რომ ჩვენმა რეგიონმა ითანამშრომლოს იმ რეგიონებთან საფრანგეთში, ვისაც ექნება ინტერესი ითანამშრომლოს როგორც ბიზნესის, ასევე კულტურის, ასევე ტურიზმის დარგში. I am very glad to be in Samegrelo for the first time. Მოხარული ვარ, რომ პირველად ვიმყოფები სამეგრელოში. ეს არის რეგიონი, რომელიც ძალიან ახლოს არის საფრანგეთის ისტორიასთან. Ასევე არის უამრავი საინტერესო პროექტი საფრანგეთთან პარტნიორობისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის შემუშავება. Რეგიონის განვითარების პერსპექტივასთან დაკავშირებით ძალიან კარგი საუბარი ჰქონდა სახელმწიფო რწმუნებულთან, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერთან და საკრებულოს თავმჯდომარესთან. დღეს ჩვენი ვიზიტი პირველი დღე და გაგრძელდება 3 დღის განმავლობაში. Შეხვედრისას სამეგრელოს ემოსვანეთის და საფრანგეთის რეგიონებს შორის ეკონომიკის, აგრარული სექტორის, კულტურის და ტურიზმის სფეროებში თანამშრომლობის საკითხებზე ისაუბრეს. ასევე საუბარი შეეხო ოკუპირებულ აფხაზეთსა და გამყოფ ხაზთან მდებარე სოფლებში არსებულ მდგომარეობას. Ყურადღება გამახვილდა საფრანგეთის და საქართველოს ისტორიულ მჭიდრო კავშირებზე.